სამუელ ბეკეტის პიესის მიხედვით დადგმული სპექტაკლის გოდოს მოლოდინში პრემიერა შედგა თუმანიშვილის თეატრში. დადგმის რეჟისორი გიორგი აფხაზავა. სპექტაკლში მთავარ როლებს გიორგი ნაკაშიძე, თემო ნატროშვილი და ზურაბ გეწაძე ასრულებენ. გოდოს მოლოდინში აბსურდის თეატრის საუკეთესო პიესად მიიჩნევა. სპექტაკლი პირველად პარიზში 1953 წელს დაედგა და მას შემდეგ მსოფლიოს მრავალი სცენა მოიარა. პიესამ არ მომხიბლა, უბრალოდ პიესამ გამაოცა. ეს არის ჩემი საერთოდ ერთ-ერთი უსაყვარლესი ნაწარმოები. საერთოდ პირველი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნაწარმოები, რაც შექმნილა დრამატურგიის ისტორიაში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თამაშობ ამ პიესაში და რომ იდგმება ეს ჩვენს თეატრში. რაც შეეხება როლს, ეს არის პოცო. ისევე როგორც ნებისმიერი როლი ამ პიესაში, ესეც საკმაოდ რთული შესასრულებელია.